ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტი ხელოჩაურის მუნიციპალიტეტში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მტკიცებით ხელოჩაურის გამგებლის მოადგილე ნოდარ თურმანიძე ორი დღის წინ კოალიცია ქართული ოცნების ოფისში სამსახურეობრივი ავტომობილით იმყოფებოდა. მიშა ბოლქვაძის განცხადებით ფაქტის დამადასტურებელი ვიდეოკადრები პარტიას მოქალაქემ მიაწოდა. ბოლქვაძე აქვე განმარტავს, რომ ხელოჩაურის მუნიციპალიტეტში შემავალი სოფლის რწმუნებულები კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო ბუკლეტებს მოსახლეობაში ავრცელებენ. პარტია აღნიშნული ფაქტის ამსახველი კადრების გასაჯაროვებას მოგვიანებით გეგმავს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბრალდებებს თავად გამგებლის მოადგილე უსაფუძვლოდ მიიჩნევს. ნოდარ თურმანიძის განცხადებით, იგი 25 მაისს მეგობართან იმყოფებოდა, რომელიც ოფისის გვერდით ცხოვრობს და არა კოალიცია ქართული ოცნების შტაბში. ხელოჩაურში დაფიქსირდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, კონკრეტულად გამგებლის მოადგილე ნოდარი თურმანიძე იმყოფებოდა სამსახურეობრივი ავტომობილით ქართული ოცნების საარჩევნო შტაბში. ამას პლუს სოფლებში სოფლის რწმუნებულები აგიტაციაში არიან ჩართული და ანაწილებენ ბუკლეტებს. ჩვენ ვითხოვთ კანონის შესაბამისად იქნას არა მარტო ნოდარ თურმანიძე, ესე ვთქვათ, დასჯილი, არამედ ნებისმიერი ის ადამიანები, საჯარო მოხელეები, რომლებიც უახლოეს პერიოდში 15 ივნისამდე კიდე შეძლებენ, რომ ჩაერთონ აგიტაციაში. მე ოცნების შტაბში არ შევსულ ვარ, მხოლოდ და მხოლოდ მე მყავს იქ მეგობარი ბეგლარ ხოროშვილი, რომელსაც მე დიდი ხანია ვიცნობ და გავიარე ჩემ მეგობართან და ეხლა ნაციონალურ მოძრაობას რაც სურს, რაფერც უნდა, ისე აშუქონ და ისე ადასტურონ. მათი საქმეა.